სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთ. არს და ისე. დიდება და მადლობა ღმერთს თითოეული წირვის აღსრულებისათვის. დავით მეფსალმუნე ამბობს ასეთ სიტყვებს: მოიცალეთ და გულისხმა ჰყავთ, რამე თუ მე ვარ ღმერთი. ჩვენ ხშირად გავიგონია ასეთი სიტყვები, რომ ჩვენ ვერ ვიცლით ტაძარში სასიარულოდ, ვერ ვიცლით სალოცავად. ისეთი სამსახური მაქვს, რომ ვერ მარხულობ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენს თავს რაც ხდება, ერთი მხრივ ტკივილია, ხორციელი, მაგრამ მეორე მხრივ ღმერთმა თითქოს გზა გაუხსნა ასეთ ადამიანებს, რომ აი, ხო ვერ აკეთებდი შენი სამსახურის გამო, ეხლა თავისუფალი ხარ ამ ბორკილებისგან და გააკეთე. მოიცალეთ და გულისხმა ჰყავთ, რამე თუ მე ვარ ღმერთი. უნდა დაფიქრდეს ადამიანი. ზოგ შეიძლება სხვა შემთხვევაშიც რაღაც ჭირი შეემთხვეს, დასნეულდეს, საავადმყოფოში მოხდეს და იქ ჰქონდეს დაფიქრების საშუალება. თუმცა ეშმაკი ისე ფიქრობს, რომ საავადმყოფოშიც უკვე პალატებში ტელევიზორებია, ოღონდაც ადამიანი არ დაფიქრდეს. იქაც გონება ერთობოდეს რაღაცით. საპატიმროშიც არ დაფიქრდეს, იქაც რაღაცით ერთობი, იქაც არის მონიტორები, ტელევიზორები. ღმერთი ცდილობს, რომ ადამიანი გამოაბრუნოს აი ამ სულიერი ძილისგან. სხვაგან ამბობს დავით მეფსალმუნე: რამე თუ მეძინა მე ზრუნვითაო. ზრუნვით როგორ უნდა ეძინოს? ესე იგი, ამ საზრუნავში ჩაეძინა ადამიანს. და ღმერთმა მოაშორა ეს საზრუნავი ადამიანს, რომ გამოეღვიძოს, გამოაფხიზოს, რომ სული არ დაიღუპოს. ამას ნიშნავს, რომ მოიცალეთ და გულისხმა ჰყავთ, რამე თუ მე ვარ ღმერთი. აი, დადგა დრო მარხვისა. აღარ აქვს ადამიანს, ზოგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ის სამსახური დროებით აღარ აქვს. აღარ აქვს რამე დამაკოლებელი სახშია, მას შეუძლია ილოცოს კიდეც, შეუძლია მარხვაც შეინახოს, შეუძლია ტაძარშიც მივიდეს. ტაძრები არ დაიკეტა, მადლობა ღმერთს. გუშინ იყო თქვენ, მოისმინეთ ჩვენი ეკლესიის წმინდა სინოდის კრება, მათ გამოიტანეს დადგენილება. თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ამ დადგენილებას, ამითი სავსე იქნება, როგორც სოციალური ქსელი, ტელევიზიაშიც მრავალჯერ იტყვია. იქ იყო ნათქვამი, რომ არ შეიცვლება არანაირად არც ზიარების წესი და ჩვეულებრივად მიყვება ეკლესია იმ ტიპიკონის შესრულებას, რაც გათვალისწინებულია დიდ მარხვაში. წირვალოცვებიც არ შეიზღუდება, არც ტაძრები არ დაიკეტებენ. და ის მოცლილი ხალხი, რომელიც სამსახურებიდან გაათავისუფლეს, მათ აქვს შესაძლებლობა, რომ აი ამ ღია ტაძრებში იარა და ვის აქამდე დიდი ხნით დაიკარგა და ვერ ახერხებდა, მოვიდეს და თქვას აღსარება, შეინანოს თავისი ცოდვები და ხშირად ეზიაროს, სახში ცილოცოს. იქ ასევე ეწერა, რომ თითო თავი უნდა იკითხოს მორწმუნე. და ეს უკვე არ არის, როგორც იტყვიან, ჩვენი რელიგიური გრძნობების დაკმაყოფილებისთვის. იქ ნათქვამია, რომ ერთი თავი უნდა იკითხოს ადამიანმა, ასევე მამაოჩვენო უნდა თქვას, ღვთისმშობელო ქალწულო უნდა თქვას და მოწყალებისა კარი გამბიღე. ეს რას ნიშნავს ახლა? ეს არის ჩვენი არამარტო ღვთის წინაშე, არამედ ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობას, რომ ჩვენ მორწმუნეები ვართ. ჩვენი იარაღი ეს ლოცვა, ჩვენ ეკლესიამ ეს გვითხრა. აი, შენ ამითი უნდა იბრძოლო ამ უბედურების ჟამს. და შენ თუ ამას არ გააკეთებ, ესე იგი, შენ უკვე ღალატობ არამარტო რწმენას, არამედ შენ სამშობლოსაც. იმიტომ რომ შენ ეს უნდა გაგეკეთებ. შენ ამ ადგილზე დაგადგინა ღმერთ, რომ სახარება უნდა გეკითხა, უნდა გელოცა. და თუ ამას არ გააკეთებს ადამიანი, მაშინ ის გამოაკლდება იმ ერთობას,
რომელი ერთობაც ერთად იღწვის, რომ ამ ჭირიდან გამოვიდეს. შეიძლება ადამიანს დიდი ცოდვები ჰქონდეს, მაგრამ ამან არ უნდა შეაშინოს სასუფეველისკენ მიმავალ გზაზე. ის უნდა მოვიდეს. არიან ისეთი წმინდანები, რომლებიც პატარაობიდანვე წმინდა ცხოვრობდნენ. Мат შეიძლება მშობელი ყავდათ მორწმუნე, შეიძლება ბებია ყავდათ მორწმუნე, რომელმაც გაზარდა. შეიძლება სულაც პატარაობიდანვე მონასტერში აღიზარდა ეს ბავშვი. Და გაატარა მთელი ცხოვრება წმინდად და შემდეგაც წმინდად ცხოვრობდა და ასე გარდაიცვალა. მაგრამ არიან წმინდანები, რომლებიც ძალიან დიდი ცოდვებიდან მოვიდნენ. Და ასეთები ბევრი არიან, ცოტანი კი არ არის. მოვიდნენ ეკლესიის მაცხოვრებელ წიაღში. განიწმინდეს თავისი ცოდვებისაგან, როგორც ძველი აღთქმა ამბობს, მეწამულიც რომ იყოსო, ესაია წინასწარმეტყველი ამბობს. სული წმინდა ამბობს უფრო სწორად ესაიას პირით. მეწამულიც რომ იყოს თქვენი ცოდვებიო, მატყლის ფითილასავით განვასპეტაკებ. მთავარია ადამიანმა მოინდომოს. აი დღეს რომ სახარება წავიკითხეთ, ჩვენ ვიცით რომ მებაჟეები, მეზვერეები როგორი ცოდვილი ხალხი იყო. Სწორედ ასეთი იყო ლევი ალფესი. სხვაგვარად მას მათე ეწოდება. ეს მათე მახარებელია, მათე მოციქული. ამ საქმიანობას მიყვებოდა, მაგრამ მაცხოვარმა მოუწოდა. Და მან იცის, ვის როდის უნდა მოუწოდოს. ვისი გული როდის არის მზად ამ მოწოდების მისაღებად. Და მათე მახარებელმაც მიატოვა საქმიანობა და გახვა მას. შემდეგ სახში მიიწვია. თავის მეგობრებს დაუძახა. დიდი სუფრა გააკეთა და მაცხოვარიც თავის მოწაფეებთან ერთად არის ამ ხინში. Და წიგნობრები და ფარისევლები მას განეკითხავენ და მის მოწაფეებს ეუბნებიან: რატომ ჭამს და სვამს თქვენი მოძღვარი ცოდვილებთან ერთად? ვინ იქნებოდნენ მათე მახარებლის მეგობრები? თავისნაირი ცოდვილები, თავისნაირი მებაჟეები, თანამშრომლები. რატომ ჭამს ცოდვილებთან ერთად? Და მაცხოვარმა გულის ხმახო, მან იცის თითოეული ადამიანის გულის ფიქრები. Და უთხრა მათ, რომ კურნალი ჯამთელებს კი არა ავადმყოფებს ჭირდებათ. მე მოვედი არა მართალთა მოსაწოდებლად, არამედ ცოდვილთა. Ანუ ეს რას ნიშნავს? მაცხოვარი ყველასთვის მოვიდა, მაგრამ ამ კონტექსტში რა იგულისხმება მართლებში? Ანუ კონტექსტი ესაა, რომ მე თქვენთვის კი არ მოვედი, რომლებსაც საკუთარი თავი მართლები გონიათ და სხვაზე უკეთესი გონიათ. არამედ სწორედ აი ამათვის მოვედი, ამ ცოდვილებისთვის მოვედი. Და თუ ადამიანი შეეცდება, რომ საკუთარი ცოდვებისაგან განიწმინდოს, ყველასთვის ღია არის ეკლესიის კარი. ღვთის გულმოწყალების კარი ყველასთვის ღია არის. ადამიანს არ უნდა შერცხვეს საკუთარი ცოდვის აღიარებისა. იმიტომ რომ ახლა ადამიანი როდესაც იხრჩობა რომ შერცხვეს დაიყიროს რომ მიშველეთო, რანაირად უნდა შერცხვეს? არ უნდა შერცხვეს. აქაც ესე ადამიანი აი ამ ცოდვებში რომ იხრჩობა და ამოსვლა რომ უნდა, არც მას არ უნდა შერცხვეს რომ ამოვიდეს ამ ცოდვები. Და მასაც შეუძლია რომ სიწმინდით გააგრძელოს ცხოვრება, თუ კი ის მოიწადინებს. არჩევანის წინაშე თითოეული ადამიანი დგას. ყველა შეუძლია რომ მიიღოს მონაწილეობა საეკლესიო საიდუმლოებებში, აღსარება თქვას, ეზიაროს. Და თქვენ გიგძნიათ რაღაცა ისეთი რომ გვაწუხებს ჩვენ და აღსარებას რომ ვამბობთ, როგორი ტვირთისაგან თავისუფლდება ადამიანი? როგორც აი ჩიტივით რომ გაფრინდება აქედან. ყოფილა ასეთი შემთხვევა. ადამიანი როდესაც გულწრფელად ამბობს აღსარებას, ის თითქოს მართლაც დამზიმებული მოვიდა, ძლივს მოვიდა, მაგრამ აქედან ასე რაღაც გაფრინდა. იმიტომ რომ აქ ღვთისმადლი მონაწილეობს აი ამ საიდუმლოში, თავად ღმერთი აღასრულებს აღსარების საიდუმლოს. თავად ღმერთის, განკაცებული ღმერთის სისხლსა და ხორცს ეზიარება ადამიანი და აქედან ფთაშესხმული მიდის. Da ეს საკუთარ თავს არ უნდა მოაკლოს არც ერთმა ადამიანმა. ჩვენ არ
შეგვეზღუდა არანაირად არც წირვალოცვა, არც ზიარება. Ну, ერთადერთი ითქვა, რომ შესაძლებელია ის სიტყვა, რასაც შემდეგ აყოლებს ზიარების შემდეგ ადამიანი, სხვა ჭურჭელითაც, ანუ იგულისხმება, რომ შეიძლება რაღაცა თქვენ თუ მოიტანთ თქვენსავე ჭურჭელს, შეგიძლიათ ამათი რომ მიიღოთ ეს. Შეგვეციო საბა ღვთის მადლი და ღვთის წყალობა არ მოკლებოდეს. განსაცდელი გადაივლის, მაგრამ ბედნიერი იქნება ის ადამიანი, რომელიც ამ განსაცდელის გადავლის შემდეგ აღმოაჩენს, რომ სულიერი სარგებელი მიიღო. ერთი შეგვეციო საბა ღვთის მადლი და ღვთის წყალობა არ მოკლებოდეს.